უსაფრთხო ინტერნეტთან დაკავშირებითაც უახლოეს მომავალში ახალი რეგულაცია უნდა გაჩნდეს ბაზარზე, რომელმაც ინტერნეტში კონტენტი ისე უნდა დაარეგულიროს, რომ მოზარდების და ბავშვებისათვის ძალადობრივი ან პორნოგრაფიული ხასიათის მასალები არ იყოს ხელმისაწვდომი. კომუნიკაციების კომისიას შემუშავებული აქვს დადგენილებაც, რომელმაც უნდა დაარეგულიროს ეს სისტემა. დადგენილების მიხედვით კონკრეტული ვებგვერდები ეგრეთ წოდებულ შავ სიაში უნდა მოხვდეს, რომელიც კომისიაში შექმნილა მას საბჭომ უნდა შეიმუშაოს. თუმცა კერძო სექტორის ნაწილი ფიქრობს, რომ შავი სიების მიღება არასწორია და ეს შეიძლება ცენზურად იყოს აღქმული. Tower და მნიშვნელოვანი არის შობელი და სკოლა. შობელს უნდა ქონდეს ყველა ინსტრუმენტები, რომ თუ მას ამისრულებს ეს შეზღუდოს ბავშვებს თვითონ მარკოლის ინტერნეტსა და კონტენტთან, სხვა შემთხვევაში აღიქმება როგორც ცენზურა, იმიტომ რომ ყველაფერი სხვა უნდა იყოს ღია, იმიტომ რომ ეს არის ფასიანი პლატფორმა, ეს არ არის უფასო საეთერო მაუწყებლობა, ეს არის ხელმისაწვდომი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მე მშობელი, რომელიც ვიხდი ინტერნეტის ფულს, მიჩემ ჩემ შვილს ამ ინტერნეტის აგებლობის უფლებას. ეს არის ნამნიშვნელოვანი. ამიტომ ეს უნდა იყოს ამოსავალ წერტილი და არა ის, რომ ცენზურა მოხდეს, ჩარევა მოხდეს, კონტროლი მოხდეს, იმიტომ რომ ეს შედეგებს ვერ მოიტანს. საბჭო, რომელიც შექმნილია ეკონომიკის სამინისტროში, სადაც მონაწილეობს ყველა დაინტერესებული პირი და ის საბჭო, რომელიც შექმნილია არის კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში, ერთობლივად იმუშაოს თითოეულ კეისზე, იქიდან გამომდინარე, ჩვენ სწორად გადავწყვიტოთ, რა არის მამდე ესე გავლენის მქონე კონტენტი. ავსაუბრობ, რა თქმა უნდა, ისედაც არალეგალურ კონტენტზე, აქ არის ამ თემაზე საუბარი. საუბარია ისეთ კონტენტზე, რომელიც არის ლეგალური, თუმცა შესაძლებელია შეიცავდეს გარკვეულ რისკებს და საფრთხეებს ონლაინ. ხეთ, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულებითაც, რომ რისკებისგან ვიყოთ დაზღვეულები. კომუნიკაციების ეროვნული კომისია ძალიან აქტიურად მუშაობს ყველა დაინტერესებულ მხარესთან, რაც ეხება ამ თემას. ჩვენ აუცილებლად გვექნება კიდევ მეტი შეხვედრები, კოორდინაცია აქტიურად.